ეს გადაცემა live კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. Radio Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა live კომენტარი FM 92.3-ზე. თქვენ უსმენთ და Facebook Live-ის მეშვეობით უყურებთ live კომენტარს გიორგი გასვიანთან ერთად. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით, ჩვენ თქვენთვის მუშაობთ Georgian Times-ის უცვლელი სლოგანებით. მოგესალმებით, რასაკვირველია. დღეს სამშაბათია და კვლავინდებურად უნდა ვისაუბროთ პოლიტიკურ საკითხებზე, კონკრეტულად მიხელ სააკაშვილის თემაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება და ბატონი მურმან დუმბაძე იქნება ჩვენი პირველი სტუმარი გადაცემის მეორე ბლოკში, პოლიტოლოგი ლევან ლორდკიფანიძე მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით და ბატონ მურმანთან ასევე მინდა გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებით ვიკითხო ის როგორც ბათუმელი ალბათ გამოეხმაურება ვოქსის შენობის ბოლო სართული დაიწვა და ყველანი უყურებდით აი ამ ქალაქში დანთებულ ცათამბჯენის რაღაცა კოცონს რომელიც ძალიან აშინებდა მოსახლეობას. მოგესალმებით ბატონ მურმან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. Ბატონო მურმან, აი მოდი დავიწყოთ რა ვოქსზე საუბარი. მე თქვენ როგორც ბათუმელს, აჭარელს მინდა კითხოთ რა შეგრძნება ქონდათ გუშინ და საერთოდ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ნათელზე ნათელია, რომ ძალიან ხშირი პრობლემებია ეს. არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ კონკრეტული ბიზნეს სექტორის ბრალი, ალბათ ზოგადად საზოგადოების ბრალიც არის და ხელისუფლებისას და ასე შემდეგ. დიახ. Upro aket polonatilze, imite ro baton Georgie, laseti ubeduri shemtkhovebi khteboda ne mismere khelisuflebis khosa da ne aravar is adamiani romelis qolapers khelisuflebas abralis. Khanzari sakutari usaptkhoeba, ojakhis sakutari kerzo sakutrebis datsva, ime sakutrebi unda uzmolqos romelis am sakutrebis zarmadgenelia da maksimalat unda sheetsados rom qvela policieva gaataros prevenciule policieva imsats rom aseti ra var moxtes. Ar vitsi akhla me ra moxta, kholot shemizlia iskitrat ro სახანძრო დროულად მივიდა, მაგრამ იმდენად ჯერერთი მაღალი სახლია და იმდენად მომზადებლები არია. მაღალი ბათუმში ხო მაღალი სახლების ბუმია. ეს რაღაც ახალი იყო, არ ხანძრები სხვადასხვანაირი ვიდა. როგორ ჩანს ეს ნაწილი კარგად არ არის გამოკვლეული, უამრავი წერება, ჟურნალისტები განსაკუთრებით აქტიურობენ, არასამთავრობო სექტორი ამაზე აქტიურობს, რომ რა იქნება იმ შემთხვევაში, თუ აქ რაღაცა უბედური შემთხვევები დატრიალდება და არც არაფერი, უბრალოდ სანამ თავისით არ ჩაიწვა და სანამ თავისით არ ჩაიგვენ და იქამდე სერიოზული რაიმე ასე ვთქვათ გარედან მექანიკური ჩარევით ვერაფერიც ვერ მოხდა. ასე რომ დაზღვეული არაფრისგან არ ვართ და რადგანაც დაზღვეული არ ვართ, ამიტომ მოქალაქეებს მიმართავ, რომ უფრო მეტად გზნობიარები უნდა იყვნენ საკუთარი ასე ვთქვათ ფართობების მიმართ და იმ ადგილების მიმართ, სადაც ისინი მოღვაწეობენ და შრომებენ. იმიტომ რომ ეს ადგილი კერძო საკუთრებას წარმოადგენდა, იქ რესტორანი იყო, მესაკუთრე ყავს მას, გაქირავებული იყო, არ იყო გაქირავებული, არენდით იყო, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია, რომ ის ადამიანი, რომელიც იქირავებს, იმან მიიღოს ამაში მონაწილეობა. ასე რომ ჩვენ ნუ გადავიტანთ ყველაფერს, ისრებს იმისათვის, რომ გინდა თუ არ გინდა დავაბრალოთ ეს ხელისუფლებას და არა ხელისუფლებას, ხანძარს კონკრეტულ ბოქსის რესტორანში ვერ დავაბრალებ და არც არავის საერთოდ არაფერი არ უნდა დავაბრალოთ. უბრალოდ მე რატოს ვამ ამ შეკითხვას, ძალიან ხშირი შემთხვევაა, ხო? ეხლა თქვენ როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსი გეკითხებით. ვაი, ეხლა მაგალითად ხშირი შემთხვევაა, ხო, იგივე სახლების ჩამონგრევის, გაზით გაკუდვების, აფეთქებების. როცა ბათუმში სახლი ჩამოიგრა და 9 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 3 ბავშვი დაიღუპა, გახსოვთ, ხო? მთლიანი ერთი სადარბაზო რო ჩამოვარდა, სახლი ჩამოიშალა. იქ უკვე სახელმწიფო უდარდელობის საკითხია. იქ არის ქალაქის მერის პირდაპირ უდარდელობის საკითხი და პასუხისმგებლობის პირები, პასუხისმგებელი პირები უნდა გამოიკვეთოს. მიუხედავად იმისა, რომ იქ ორი მუშა იქნა დაპატიმრებული და მესაკუთრე, რომელიც იქ რემონტს აშენებდა, მაგრამ იქ აშკარა წერილებიც არის მიწერილი მერიაზე, უამრავი ხელმოწერები მომიჯნავე სახლებიდან, იგივე კორპუსიდან, სხვა სადარბაზოებიდან მიმართულია მერიასთან შეთხოვნებები, რომ რაღაცა იქ არ არის მოსაწონი, რომ სახლი არ არის მდგრადი, მაგრამ მერიამ ძალიან დიდად ეს გულთან არ მიიტანა და მოხდა ეს უბედური შემთხვევა, რაც რა ვიცი საუკუნეში ერთი ხდება 10 და 9 ადამიანი. არ ფიქრობთ რომ აი უსაფრთხოების კონცეფცია გადასახედია? გადასახედია, რა თქმა უნდა გადასახედია, იმიტომ რომ როცა მაშველი მეხანძრე მოდის და უბრალოდ უყურებს, მეც ვერაფერს ვერ აკეთებს, იმიტომ რომ ამ წელს შენ არ აქვს სახელმწიფო სუსტია, ფული შენ არ გაქვს, სპეციალური ტექნიკა შენ არ გაქვს და აშენებ 150-იან 150 სართულიან სახლს და იქ რაიმე რომ მოხდეს ამის რაიმე
რაიმე უსაფრთხოების ღონისძიებების ჩატარება არის შეუძლებელი, ანუ უკვე მიშვებული ვარ თვითინებაზე, ანუ ამ უნდა გაწვიმდეს, ან თავის უნდა ჩაკრეს, ან ჩაიცვას უნდა. ეს ვარიანტია, მეტი ხო ვარიანტები არა. ამიტომ ბუნებრივი ეს უნდა გადაიხედოს, ამაზე ძალიან ბევრი იწერება სხვადასხვაშორის. Ძალიან ბევრი იწერება, აქტიურობს ყველა, გაზეთი, ტელევიზია, ჟურნალისტი, ფეისბუქი, არასამთავრობო სექტორი, მოქალაქეები აქტიურობენ, მე არ ვიტყვი, რომ ამ მიმართულებით აქტიურობა არ არის. არის აქტიურობა, მაგრამ მიდის ის ყველაფერი ისე იმ დინებით, რადინებითაც მიდის, იმიტომ რომ ყოველი ახალი დადგმული სართული, ჩემო გიორგი, არის ყოველი ახალი წილი ხელისუფლებაში. ასე იყო, ასე არის, ასე იქნება, ასე გრძელდება. სამწუხარო რეალობას უნდა ვაღიაროთ. ახო, მაგალითად, თუ პროექტს მოწერილია ხელი, თქვა, ნებადართულია, ათსართულია შენობა, აუცილებლად იქ მე-12, მე-12 სართული დაედგება და იმ მე-12, მე-12 სართულზე კარგად გვარიანად ხეირობს ადგილობრივი მთავრობა, მერია, ცენტრალური მთავრობა, არ ვიცი ვინ. ის რომ მთავრობის გარეშე ამ ასე ვთქვა პროექტის დარღვევა არის შეუძლებელი, ეს ცხადია, მაგრამ რახან ხელის მოწერა ხდება, ნიშნავს, რომ ხელისუფლება მას ასე ვთქვა უთანხმდება იმაში, რომ აქ ქტამის მიცემა მოსულა და ასე რომ პროექტის დარღვევაც მოსულა. ეს არის რეალური ვითარება, თქვა. და სამწუხაროა, რომ ხო, ყველა ხელისუფლების დროს ყველა ხელისუფლების დროს იყო საქართველოში ასეთი პრობლემები, ალბათ. მაინც ალბათ საზოგადოებამ რაღაცები თავის თავზე უნდა აღიქვა. ახლა ახალგაზრდა ბავშვი ხარ და ახალგაზრდა არ გეცხინოთ ბავშვი რომ უწოდეთ, რომ ჩემთან ბავშვი ხარ, და რავშო, მერე ბავშვი რა ხელისუფლება. ახალგაზრდა კაცი ხარ, კარგი, ასე ვთქვა. ახალგაზრდა თქვენ არ გასულ, მე კომუნისტების ნახევარი ჩემი ცხოვრება კომუნიზმში გავატარე. თუ მაგალითად ბინაზე იქ ხო, ბინის რიგი იყო. თუ მაგალითად აღმასკომის სამდომარეს ფულს ვიცემდი, თქვენ ბინის რიგი მოგიწევდათ ადრე. თქვათ იყავით მე-100, ხო? გადმოგიტანდა 50-ზე, ცოტა მეც მითხარი, გადმოგიტანდა 25-ზე, კიდევ მეც მიცემდი, ასე მიიღებდი ბინა. ბინას ვერ მიიღებდი კომუნისტების დროს, თანაც არ მიცემდი და ჩვენ ეს კომუნისტური სახელმწიფო იმიტომ არ მოგწონდა, რომ მოდი უხთავოთ ვიცხოვროთ და აღვაშენეთ დამოუკიდებელი საქართველო. დამოუკიდებელ საქართველოში როგორ ხდება? ეხლა კერძო პირი აშენებს ფულს, მაგრამ მთავრობაში მაინც შედის ფული, იმიტომ რომ კერძო პიროვნებიდან ასე ვთქვათ ყიდველი აღარ ზარალობს, მაგრამ ზარალობს იმ თვალსაზრისით, რომ ბინა უძვირდება. თქვათ ერთი კვადრატული ფასი, ლარი კვადრატულის ფასი თუ უნდა დაუგდეს იქ ლარი, რახან მერიაში ფული შედის, რახან მთავრობაში ფული შედის, რახან ეროვნულ მთავრობაში ფული შედის ამ პროექტის დარღვევაში, ის იქ ლარი კი აღარ ღირს ის ერთი კვადრატულის ფართი, არამედ იქზე ცოტა მეტი, იმიტომ რომ იმ ამშენებლებმა, იმ შენებელმა, იმ პროექტირებში, იმ არქიტექტურმა ფული გადაიხადა ამაში, ანუ არაფერი არ შეიცვალა. ჩვენ ისევ საბჭოთა კავშირში ვცხოვრობთ. მოდით კანონის დარღვევას ვიყვარ, ქართველები ვარ. ჩავაცხოვდი, ქვისლი აღმოჩნდება, იქ ვაკაცი აღმოჩნდება, იქ ნატრული აღმოჩნდება. მერე მივალ მერს ზოგიერთ მერს დაიჭერე, თუ ძალიან ბევრი არ გაანაწილა, მაგალითად ერმაკოვი გახსოვთ რომ დაიჭირეს ბათუმის მერი. იგიდაც ციხეში. იმიტომ რომ ახლა ერმაკოვი რა დასაჭერი იყო, ერმაკოს რა გაუკეთებია ისეთი, რომ დაიჭირეს, რომ სხვა მერებმა არ გააკეთეს. სხვა მერებიც ასე აკეთებდნენ, მაგრამ ერმაკოვმა როგორც ჩანს ნამეტარი თავისთვის მოინდომა და ცენტრალურ ხელისუფლებაში აღარ გადაანაწილა. ან ზოგჯერ გადმოაგდებენ საზარბაზნე ხორცად, რომ აი ნახეთ რა წესიერი მთავრობა ვართ. ეს არის საბჭოთა კავშირი უნდა დავანგრიოთ ჩვენს ფინებში და უპირველესად ყოვლისა საქართველოს მოქალაქეებმა უნდა დავანგრიოთ ჩვენს სულებში და ჩვენს გულებში. სანამ არ დაინგრევა, მანამდე ჩვენ ვერ დავანგრებთ ხელისუფლებას. ხელისუფლებასთან ბრძოლა უნდა დაიწყოთ საკუთარ თავთან ბრძოლით. ამის თქმა მინდა. გასაგებია. მაგაში აბსოლუტურად გეთახმებით, იმიტომ რომ ხო, რა საკვირველია, იმიტომ რომ კარგი შენობა, ცუდი შენობა კი არ არის. ვიცი ვინც აშენა, ის ვიცი კარგი ბიზნესმენია. ბევრს ახლებს აშენებს, წესიერი ოჯახი, წესიერი კაცია, ვიცნობ მე ამ ხალხს, მე მაგრამ ისა პოლიტიკოსობაც მოინდომა ეს მისი როგორც კი შეხვდა პირველი ეს უთხარი რომ დაანებე. შენი საქმე არის ცემენტის მოძელა და სახლის აშენება. შენი საქმე პოლიტიკა არ არის. ეს სახლი ვინც აშენა, ბატონო გიორგი, მე გახდა უმაღლესი საბჭოს წევრი. შეგიძლიათ ვიზეა საუბარი, მე არ ვიცი. ხო, ნუ არ არის, უმაღლესი საბჭოს წევრი გახდა, კოცები კოცებს დაუახლოვდა. მანამდე კარგად იყო ნაციონალებთანაც.
are coaurigota, tuca, umale sapcio se euroba arucatria, ca e toba, ca e maunda magrena, ce le ba armice, sam helatili. Umale sapcio se euroba, adulimitorom, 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 ძალიან საინტერესო, ხუმრობით გითხარით. კოცი ვინაიცი? Კოცი ვინაიცი? ნაცილო იყო და პარლამენტში რომ მოხდა ისა კოცი. მესმის, თუმცა მე არ მე როგორც ტელე წამყვანი, რადიო წამყვანი არ ვარ მომხრე რომ იალიყები მივაწებო კოცებს, ნაცებს, ანუ გამომდინარე იქიდან რომ სწორედ ამ პოლარიზაციის ბრალია ძალიან ბევრი რამ რაც ვერ ხდება შეთანხმება. Მე ახლა მინდა თქვენ მთავარ ყურადღება გადავიტანოთ მიხელ სააკაშვილის საკითხზე. აი მაგალითად გიული ალასანიას ერთ-ერთ ბოლო განცხადებას მოვიშველიებ, მოთავსებული აკვარიუმში მიხელ სააკაშვილი, სადაც კლავენ ყოველი ამოსუნთქვა მოქმედება კონტროლის ქვეშაა და მიდის ამის ტრანსლაციაო. Აი როდის უნდა კონდეს ამ ყველაფერს თქვენი აზრით დასასრული, როგორი დასასრული შეიძლება კონდეს ამ ყველაფერს და აი ახალი წელი ახლოვდება, ხო? წელიწადზე მეტია მიხელ სააკაშვილი პატიმრობაშია და აქედან რამდენიმე თვეა იმყოფება კლინიკაში. Ai ratom ver mivida ikamde, tundat sigive, tukat klinika ikneba, es medicinis წარმომადგენლები tu ხელისუფლება რომ ეს კაცი tukat gaushvat, kudeba ეს კაცი tu ar kudeba. Anu, nu samtsukharo, special tmovishveli, eseti, ძალიან radikaluri, ho, termini. Kismet. Ho, ki mesmis Georgi Mara rakhteba, itsi, meditsinaze agar ari damokidebuli misi gashveba ar gashveba, ega obedureba. Chven taro kanoni ar kanonobs, imito vart am dgeshi, ro kanonis uzemesoba igos. Mikhail Saakashvili tsikhash saerto am knuba. Chem yazbit Mikhail Saakashvili ari politikuri patimari. Kats romasats mats 9 tsilis ganmalobashi vebzodit ar amindorula da arts ise urigot. Ro pikrob rom seriozulat vebzodit da ert-erti zleri oponenti viqave misi. Nimachnia ro Mikhail Saakashvili ari საქართველოსი პოლიტიკური პატიმარი. Რატო? Იმიტომ რომ პოლიტიკური პატიმარი ეწოდება ისეთ ადამიანს, რომელიც დაკავებულია რაღაცა მუხლით, მაგრამ იმავე მუხლით მეორე ადამიანსაც რო აქვს ჩადებული დაშაული, ის ადამიანი მეორე ადამიანი დაჯილდოებულია დაკავების ნაცვლად. მაგალითად, თქვენ ვერ დაასახელებთ ვერც ერთ დაშაულს, რომელიც აღნებული აქვს მიხელ სააკაშვილს, მაგრამ არ ჩაუდენია ბძინა ივანიშვილს. Აი თქვენ დამისახელეთ, აი მე და შენ პოლემიკო. დამისახელეთ რა დაშაულისთვის ძის მიხელ სააკაშვილი ციხეში და მე გეტყვით, იგივე დაშაული ჩადენილი არ აქვს თუ არა ბძინა ივანიშვილს. Მე დაგიდასტურებ, დამტკიცებით ჩემს ლეგიტრად რომ იგივე დაშაული ბძინა ივანიშვილს აქვს ჩემს. Ატო რაზგულის ხო თქვენ თანამდებობაზე ყოფნის დროს ჩაიდინა ბძინა ივანიშვილმა რამე მსგავსი დაშაული? მაგალითად მიხელ სააკაშვილი ძის უშუალო კონკრეტულად გელაშვილის საქმეზე, ვალერი გელაშვილის საქმეზე. ცუდი ფაქტი მოხდა, ხომ სწორია? დიახ. გასოთ ის კადრი. კი. გელაშვილის ამბავი ცუდი ფაქტი მოხდა, მაგრამ კინწურაშვილის, კიცვარაშვილის საქმე გახსოვთ? თავი რომ მოიკლავითომ? Და მის ოჯახს რო არჯერა რო თავი მოიკლა. Მე ვამბობ რომ ბიძინა ივანიშვილი მოკლა. დავიმტკიცე თქო რომ არ მოკლა. თქვენ როგორ ამტკიცებთ ამას? როგორ კიცვარაშვილმა თქვა თვითონ? რომ მე თუ მოკლა. კიცვარაშვილი თქვით უცბა დავიბენი. კიცვარაშვილზე საუბრობთ, ეროსი კიცვარაშვილზე? დია, ხო ვამბობთ რომ თავი. აი ხა ძალიან ძიმე ბრალდებაა ეს რასაც. არა, რატო ვამბობი, მიჩილვა სასამართლოში. მე ასე მჯერავს. Ara, nu, ეხა ნახეთ ბატონო მურმან ქვეყანაში ცილისწამების კანონი ცილისწამების წინააღმდეგ არ არსებობს, ხო ვიცით, ეს პოლიტიკოსებმა გააუქმეს. Მაგრამ არსებობს მორალი არსებობს. მორალური კი არსებობს სამოქალაქო დავა. პოლიტიკოსი ვარ. ხო, მაგრამ ეხა თქვენ რასაც ამბობთ? მიხელ სააკაშვილმა ცემა ვალერი გელაშვილი თქვენ დაინახეთ? მე როგორ და დამენახა მოქალაქე ჟურნალისტი როგორ და დამენახა? ხო, დღეს ნიუ-იორკი კირთაძეს რო დავსდაეს ხელს აჭარის უმაღლეს საბჭოს. Არა, სამართალი ხო ესე არ განსაზღვრავს. ჩვენ დავინახეთ თუ არა, ჩვენ მედია ვართ და ამაზე საუბრობთ, ხო? აქ საუბარია სისხლის სამართლის საქმეზე, ანუ თქვენ იმავე სისხლის სამართლის საქმეებშიო იგივენაირში არისო ბიძინა ივანიშვილიო, ჩემი აზრითო დამნაშავეო. როდესაც ის იმყოფებოდა ოფიციალურად ხელისუფლებაში და იყო პრემიერ-მინისტრი, ამ პერიოდს გულისხმობთ, რომ თანამდებობა და არა, პრემიერ-მინისტრი კი არა, ის არის პირველი პირი. ბელადია, საქართველოს. არა, ის ოფიციალურად არ გახლავთ. დღეს გიორგი კინთაძეს
სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირს გიორგი ჩინთაძეს, რომელიც არის აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი, აგერ რამდენიმე საათის წინ ტივი ერთ-ერთ ტელევიზიას აძლევდა ინტერვიუს, ხაცი მივიდა ესროლა კვერცხები და თავს დაესხა. უშენ დიახ, ნახე მე ეს კადრები და ძალიან ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე. ვერ გერავთ რომ ეს მთავრობის ნებართვის გარეშე მოხდა? Მე არც იმის მჯერა რო ხო მთავრობამ დაავალა ვინმე პიროვნებას მისულიყო და ინტერვიუს დროს თავში ჩაერთო. ნამდვილად ვერ დავეჭერ. გელაშვილი მიხე სააკაშვილმა ცემა ეს რატო გჯერა? თქვენ ხო არ დაგინახიათ? მე არ დამინახია. და გელაშვილს, ვალერი გელაშვილს არასოდეს არ უთქვამს. ვალერი გელაშვილს მე უცნობ ძალიან დიდი 10 წლების განმავლობაში. ვალერი გელაშვილს პირადად ჩემთან საუბარში არასოდეს არ უთქვია რომ მე ცემა მიხე სააკაშვილმა. ასეთი რამ მისი პირიდან, მისი ენიდან არ წარმოქმნა. ჩვენ ახლა საუბრობთ თვითონ სისხლის სამართლის მუხლებზე, ხო, ბრალდებებზე, რომელზეც მიმდინარეობს სასამართლო პროცესი და ეს კიდე მეორე საკითხია სასამართლო პროცესი, თქვათ, რამდენად შეიძლება, რამდენად არის გამჭვირვალე, რამდენად მიუკერძოებელი და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ახლა უკვე საუბრობთ სასამართლოზე, რომელშიც ვერ მიდის, ანუ ადამიანზე, რომელიც ვერ მიდის სასამართლომდე. არც ჩართვა ხდება მისი და მით უმეტეს გადაყვანა არ ხდება. არც გაშვება ხდება მისი სხვა ქვეყანაში, კლინიკაში და თან საუბარია მისი თანაგუნდელების და ოჯახის წევრების მხრიდან, რომ ის იღუპება და მას ასე ვთქვათ კლავენ. აი ამაზე გავამახვილოთ. მიუხედავად იმისა, რომ მე მის ავადმყოფობის ისტორიას არ ყვები, მე უფრო სხვა რამეს ვამტკიცებ. ნაკლებ ჩემთვის ახლა ამ წუთში ნაკლებად საინტერესოა მისი ავადმყოფობა, იმიტომ რომ ავადმყოფიც რომ არ იყოს, თქვათ, იყოს სრულიად ჯანმრთელი. მიმაჩნია რომ მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური პატიმარი. მისი თავისუფლების შეზღუდვა უკანონოა. და ამის გამო ითხოვენ რომ ის გაუშვან თუ იმის გამო რომ ავადარი. არა, რა თქმა უნდა, ეხლა შეხედე, ამას დაემატა ავადმყოფო. მაგრამ ის რომ მე ამას მაინც მელაპარაკებდი მიხეილ სააკაშვილი რომ ნამდვილად თუდა და ახო დაადასტურა მათმა გამოშვებულმა კადრებმაც. კაცი ლოგიში წევს. ხო არ დადის, ხო არ მოძრაობს. აჩვენეს რა, აჩვენეს რომ ვერ გადაადგილდება თავისი ტექნიკური აპარატის მოწყობილობის გარეშე და კაცი სულ ლოგინში წევს. ისე აჩვენეს დამთავრდა რომ ის არის ძიმე მწოლი არის ავატყოფი, ხო სწორია? დიახ. შეხედე, ეს რომ არ ყოფილიყო, მე იქამდე ეს ფაქტი რომ არ იყოს შემდგარი. მე იქამდე ვიტყურო პოლიტიკური პატიმარია და ის უნდა იყოს დაუყოვნებლივ გათავისუფლებული. ამაზე მაქვს საუბარი. მაგრამ რა შეეხება მე მედიცინას მემდობი, არსებობს ოფიციალური, ასე ვთქვათ, საექსპერტო დასკვნა. ამ დასკვნას ხელს ქართველი ექიმები არ აწერენ მარტო. ამას აწერენ გერმანელები, ბრიტანელები, ამერიკელები, მსოფლიოს წამყვალი მეცნიერები, მედიცინის სპეციალისტები. მე ხო მედიცინის სპეციალისტი არ ვარ. ისინი ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის ფიზიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად შემაშფოთებელია და თუ ჩვენ დროზე არ გავიხმართ მას საქართველოსთან, იმიტომ რომ აქ არავითარი შანსი არ აქვს, რომ ის დიაგნოზები, რაც მას აქვს დასმული, გამოსწორდეს. და ეს უნდა იყოს გადაყვანილი, თუ მოუსწრებ, ძალიან კარგი, თუ ვერ მოუსწრებ, მაშინ ვერ მოუსწრებ, მაშინ მის სიცოცხლე დასრულდება. ამას პირდაპირ ექსპერტები ამბობენ. მე რა თქმა უნდა, რატომ არ უნდა დაუჯერო, როცა მეცნიერებას ვემდობი. მე მედიცინის მეცნიერებას ვემდობი. მე ხო ღარიბაშვილი აღარ ვარ, ვემდო. მაგრამ ღარიბაშვილი მეცნიერებას არ ემდობა. მაგრამ ღარიბაშვილი ამბობდა, რომ არ არის ვაქცინა, ისე არ გაიკეთოთ ვაქცინა კოვიდის წინააღმდეგ, იმიტომ რომ მე არ გამიკეთებია და არც არაფერი. ხომ თქვა ერთხელ? ხო გახსოვთ ეს ისე? ის არ ენდობა, ის მარქიელებს ენდობა და მე მარქიელებს არ ვენდობი, მე ვენდობი მეცნიერებს. მეცნიერება ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა მისი დასმული სამედიცინო დიაგნოზების გამო არის უკიდურესად შემაშფოთებელი და ეს არის შესაძლებელია კვირეების საქმე და დღეების საქმე, რა ძალიან ცუდია. და ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მე დავინახე, რომ მიხეილ სააკაშვილი თავის ფეხით შევიდა საავადმყოფოში. თქვენ მგონიათ, რომ რახან თქვენ ეს წახალ მიხსენეთ ეს სიტყვა მიხეილ ასე იმ დროს. შეხედეთ, მიხეილ სააკაშვილის დათვლათ რომ ამოვიღოთ სიტყვა მიხეილ სააკაშვილი და ჩავსვათ ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილიც რო შევა, იმიტომ რომ ჩვენთან ქვეყანა არ გამოსწორდება, რო შევა ციხეში, ამის რო აუცილებლად დადგება. თუ მისი ფეხი შევიდა და ბიძინა ივანიშვილი მერე ძალიან ძიმედ გახდება საავადმყოფოში, მე ბიძინა ივანიშვილს დაუჭერ მხარს და ვიტყვი რომ ბიძინა ივანიშვილი არის ძიმე ავატყოფი. გამოდის, ანუ თქვენ ხო ავატყოფი.
Magram, taucer tu arab, harsim, asur, politpati mari șeizleba, ico, tuki, tuat, mumaval, șim, harsim. Tu se pralde basta ucheneben, tu se pralde basta ucheneben. Rom, scosata, chatenili, da. Bizina imam cu zara, cu marto, chatenili. Mașini sunt politpati mari. Arat, tu ai nehlat cu itrom, mișa sa ucheneben, si zbralde, barat, scosa, caca ne buldarat. Ivani șumat dar guiau, da. Ivani șosrot ucheneben, se scosa ce knebau, dar guiau, da. O, arat, tu are knebau, dar guiau, scosa gitia. Magam te bizina imam și sau colot brali, ia se tiro mana apet ca sandrisi. Am azi bral scot au care pentru omova. Ati țeli, oci țeli, ia la, da țarunda, magam stafilo sveni soas, merba toxlus. Și vă dați să to ai hați alian și se trame să ambul tu ar șe miliard ce a gekit hotu. Și vă dați să to arța ucanes mașii brau. Ai. Tvena gașenat mertva. Anu araperi danășaule a condă ცხოვრებაში. Anu nahet rato ambobe kho me namdula dexa sagdresis tema sagdresis tema. Mihail Saakashvili, Georgi, Mihail Saakashvili tsikheshi ge unda igdes. Mihail Saakashvili medali unda daukidot, rato? Imito ro tu Mihail Saakashvili khals khretda kuchashi. Da, ați haide venul, a sormuz da tertmeti ca țimocla, am bolutros, ai cenesom, ai cenesom, a sormuz da tertmeti ca țimocla. A sormuz da tertmeti era arvicim, da, în gualum, sul a sormuz da ați dacte, a la sormuz da tertmeti da, e tu, da, ți-a dat, la sormuz da tertmeti. Mihail Saakashvili, a sormuz da tertmeti ca țin spoilom, zgamo, medalul unde am încet, ratomici, Mihail Saakashvili, a sormuz da tertmeti ca unde am ucluli, am asta da mă ucla. Ara, nu e ca es sarcastul și paseba, modi mi se vede. Ara, ești mi se paseba. Ara, pirda piri ca gebi tarmi, da, ma cură bel magai gostor. Pe raga mogdi, ta nu e ca sartot raze sau brop, troșeva la ze meti, ma clam de medal, medal dau ki tot de. Ara, mi ar se mizli, ase vergava, ta rep clelo baze, ase martiva sau brop, pa to nu murmur, vici ro, ese ar pi crop de sarcastul la sau brop, talba ta ma se hol. Mihail Saakashvili sistemis da regimis dros oqda vigatsa. Gasagebia romsa tu aprotestes. Nu mashi tu Mihail Saakashvili aravin ar mouklavs is tsei davebian tkvat ragats ragatsebze da ragats. Ragats mashi rase davebian. Sistemis. Ara mashi ragatlevs saputvels ro Bidzina Ivanishvilze saubrovt pirobitat. Bidzina ikneba tu nebismier vinc ikneboda ekhla khelisufali kho. Anu mashi ragatlevs saputvels ro masze saubrovt igive igive nairat kho. Anu moklet me imis tkma mida ro kanoni kho unda kanonobdes. Ram shoba. Unda ratkma unda, ratkma unda. Bidzina Ivanishvili tu tsikhechi dajdeba dges ve da miuqenen Mihail Saakashvilis, Mihail Saakashvilis vipsat uado tavsulems akkota tanakhova. Ne vom bucura, Mihail Saakashvili are da saceri, im ce am tăcut și tu Bidzina Ivanishvili să tai ce ne-am tăiat mawar. Se hoară, bagram. Este sahal cu samartali, hoară, iar asta este samartali. Asta este un sartașor, este norme, bis, sartașor, este racuia, mirebuli, canoni, este samartali, codexi, sada, asta e, tu imaz dai ce ne-am mașini, se dai ce ne-am. Canoni, ara, canoni, tu ai listele, vinzi, danașauli, dai ce din ada, da un kit de bamaz, danașauli, da, praleul, ați nu s-a zamartlo, obiectul s-a zamartlo, oi la unde dai să jos, ikne bai s prezidenti tu are ikne bai prezidenti. Georgi, romeli s-a zamartlo, mi vedi, maxi. Obiecturi, tu ime. Obiecturi, arari, obiecturi, murusizi s-a zamartlo, ce-mi spui, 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 murusizi s-a zamartlo, murusizi s-a zamartlo, ai batanu murman, batanu murman, murusizi s-a zamartlo, murusizi s-a zamartlo, s-a zamartlo, თქვენ და გაზარალად როგორც ახლა ყვებით მურუსიძეს ებრძოდით სააკაშვილს მაგის გამო ებრძოდით აი უბრალოდ მართლა მაინტერესებს სააკაშვილს ყველაფერში რატო ამართლებთ თუ კი თქვენ ებრძოდით მას ალბათ არ მაპირიქით პირიქით არ მომართლებთ სააკაშ მე ვამბობ სააკაშვილს ისეთი დანაშაული არ აქვს საქართველოს ჩადებული რომელიც არ დაუშავებია ბიზნეს ეკონომიკის ნახე რა მარტივ რაღაცას ვამბობ მარტივ ელემენტარულ ლიცინადება ნახე Mihail Nicolozis Saakashvili zarak chatenili iseti danashauli khelisuflebis dros rogori danashauli zarak chatenili Bidzina Ivanishvilis misi khelisuflebis dros tserti ra ari akha kho magram khelisuflebis tsvlilebis dros Mihail Saakashvilis edavebodit uamravi ravitsi adamianis uflebebi dargveba da amasats ro vedavebi adamianebis mklelobaze iqo saobari da amas edavebodit amasats vedavebi mklelobaze edavebodit da ekhla Bidzina Ivanishvili Bidzina Ivanishvili, Machalikashvilis bavshvi vin mokla. Bidzina Ivanishvili ariqo khelisuflebashi piradat ro rame bzaneba gaetsa. Ekha amaze ar minda ro vidaut me ar var tkveni oponenti, batono murman. Tkven zalia saintereso respondenti khart, magram me ar minda ro gidaut. Mokhvetis khelisuflebo partiis tavjdomare iqo Bidzina Ivanishvili rotsa mokles Temirlan Machalikashvili da. Upro metits ki ar mokles.
Temilal Bachalita Shuli Jishi da Guari Mukles. Imitor procuratura ca mă uita orieta să o să trezi anul așa. Dar fost rom, Temilal Bachalita Shuli teroristi iho. Da, tu ki Gogashvili iqo ambrzanebis, tu ki Gogashvili iqo ambrzanebis gatsemis dros da ezoshits imqopeboda. Mashin dges Gogashvils rato itsavs opozitsiuri partiebi. Saertot sad aris samartli. Ekha me chota tsamqvanis pozitsiidan gadamcherit oponentis pozitsiashe da ar momtsovses. Gogashvilis naeri adamiani ar arsebobda, imas rato arabraliam, ro daatsinaures. Saakashvilis dros arsebobdnen adamianebi, vinc aseve, visats edavebodda, kho, do sasamartlo igive tundats, arici Robakidzis sakmeze tu imaze tu amaze, ramdenits kindat imdeni magalchinosani iqo, kho. Modit amaze me ekhla ver gedavebi, zhan shor tsavedi tken martlo. Ara, ar tsavedi. Saintereso da emotsiuri respondenti khart. Magram vert certi adamiani ver gamtsels pasus, imitoro meu am văzut aceste chestii de jos sub am zogat. Am însă că le dăm la șaoli romelii. Oponente bicăcțen de pasux. Dar că din limbi din aia mi-am încălzit. Ei, ți-am însă că le orș cuvârge omeni. Mere unde dacă însă că lot be oponente iară vart cu ei. Me vart am cuan. Ara me me cot cu ei argi sub am. Dar mas me să jaro timi to vom vom. Vine mo șem cam atu. Zai dami sfid vine studia și te gătui. Dami însă că le dăm la șaoli da me dacă însă că le. Iba tonu. Mașin me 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 Dana Shauli, bici naivan, ce-mi spui? Mi-ar mai gusta, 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 mi-
ყველა სულს მხოლოდ ძალაუფლება და არა ძალაუფლება თქვათ რაღაც იდეების ხორცშეცმისთვის, რაღაც პროექტების განხორციელებისთვის. შესაბამისად, როდესაც მხოლოდ ძალაუფლება არის პოლიტიკოსების პრიორიტეტი, იქ დღის წესრიგი ხშირად არის ცვლება ხოლმე და ყოველთვის ერთი და იმავე ელემენტარულ საკითხებზე გვიწევს ხოლმე მსჯელობა. აი ხა ნორმალურ ქვეყანაში რო ცხოვრობდეთ ჩვენ, ბატონი სააკაშვილის ჯანმრთელობაზე ამდენი ლაპარაკი არ იქნებოდა. ყვეყოლებოდა რომელიმე მაღალი რანგის ინსტიტუცია, სამედიცინო, რა თქმა უნდა, პროფესიული ინსტიტუცია, რომელიც დადებდა დასკვნას და ამ დასკვნაში ეს არავინ არ შეიტანდა. მაგრამ საქართველოში არა მხოლოდ პოლიტიკოსები არიან ამ დასკვნაში. რატომ არ არსებობს დასკვნა, ეს ერთი და მეორე, რატომ, ანუ თუ კი დასკვნა იქნებოდა ისეთი, რომ ამ ადამიანს მართლა ესაჭიროება გადაყვანა სხვა ქვეყანაში, ვინ უნდა დამორჩილებოდა პირველ რიგში, ანუ სასამართლოზე გვაქვს საუბარი? უფრო კარგად გასაგებად რომ უთხრათ ჩვენს მსმენელებს, მე უპირველეს ყოვლისა ვიცით რაზე ვსვამდი აქცენტს, რომ საქართველოში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებიც კი ბანაკებად არიან დაყოფილი. შეიძლება ჰიპოკრატეს ფიცი ნაციონალი ექიმისთვის სხვა იყოს და ოცნების მომხრე ექიმისთვის სხვა. ერთი ფიცი არსებობს მედიცინას მეტნაკლებად აქვს თავისი სტანდარტები და ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი ინსტიტუტი სამედიცინო, რომელიც იტყოდა ამას ჭირდება გადაყვანა და ეს ამაში არავინ არ შეიტანდა. მაგრამ საქართველოში ექიმებიც როგორც მოგახსენეთ სხვადასხვა ბარიკადების აქეთ და იქით მხარესთანან და ექიმების დასკვნაც არ არის სანდო, არავის დასკვნა არ არის სანდო, ხო? შეიტანოს ბატონმა სააკაშვილის ოჯახმა შესაბამისი პროცედურების დაცვით მოთხოვნა სასამართლოში. დაველოდოთ სასამართლოს დასკვნას, მაგრამ სასამართლოსაც არავინ არ ენდობა ამ ქვეყანაში და ამიტომ მისი პროცედურების არავის არ ჯერა და სანამ სასამართლოს მიმართავენ, მანამდე იწყებენ ყვირილს. ანუ ჩვენ ცხოვრობთ საზოგადოებაში, სადაც არ არსებობენ პოლიტიკური და სოციალური ინსტიტუტები, სადაც არ არსებობს ნდობა არავის მიმართ, არავინ არავის არ ენდობა და ვიღებთ აი ამ ქაოსს. რამგან აპირობა ეს უფრო ძირეულად, აი ამ ყველაფრის გენეზისი რა არის, ასე ვთქვათ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ საკუთარ თავს დავაბრალოთ როგორც მოქალაქეებმა, საზოგადოებამ, მაგრამ ნუ ასე მარტივი ხო არ არის საზოგადოებამ რაღაცა ჩახედოს ყველაფერს ძალიან ძირეულად? საზოგადოება ზედაპირზე ამოტანილ ძალიან ისეთ მკვეთრ სათაურებს ვაწვდით, ხო? ზოგადად მედია იქნება ეს, თუ მედიაც დამოკიდებულია ხო იგივე ხელისუფლების თუ ოპოზიციის თუ პოლიტიკოსების მოქმედებებზე, ხო? ანუ ჩვენს ინგულივ რაც ტრიალებს რეალურად ეს ყველაფერი ბმაშია საერთაშორისო დიპლომატიურ ურთიერთობებთან, პოლიტიკასთან და საერთოდ ჩვენს მომავალთან, მერმისთან არის კავშირში და აქედან გამომდინარე აი უბრალოდ ისმის კითხვა, რომ ანუ როდემდე შეიძლება ეს იყოს? რა თქვენ როგორც პოლიტოლოგს რა მოლოდინი გაქვთ? აი 2024 წელი მოდის, ახლა რა პასუხს მივიღებთ ევროკავშირისგან? უფრო მკაცრ პასუხს მივიღებთ თუ შედარებით რბილს? და შემდეგ რა იქნება თქვენი აზრით? მოდით ჯერ თქვენი შეკითხვის პირველ ნაწილს უპასუხოთ, რატომ მივედით აქამდე და ესეთი ქაოსი რატო გვაქვს პოლიტიკურ ველზე? ამას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი არის ისიც, რომ პოლიტიკოსებს უჭირთ პასუხისგებლობების აღება საკუთარ თავს. აი მაგალითად, სულ ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა დედა ქეთევანი, ალბატონი ნორა კვიციანი, რომელსაც გამოუტანეს სარჩელი, საკუთარი ძმის დანაშაულებები მას მიაწერეს, ტყუილა ჩასვეს, 17 წელი ჰქონდა მგონი მისჭილი და ადამიანმა ღირსეულად, თუნდაც უსამართლოს მსჯავრი, აიტანა, ჩარჯდა ციხეში, ლოცულობდა, ფიქრობდა საკუთარი თავის განვითარებაზე და დადგა დრო და გამოვიდა ციხიდან და ყველა მიცის დღეს საქართველოში, რომ იგი უსამართლოდ იყო გამოწყდეული საპატიმრო დაწესებულებაში. მაგრამ აიტანა ეს მსჯავრი ღირსეულად მიიღო ის განსაცდელი, რომელიც პოლიტიკურმა ცხოვრებამ თუ განგებამ მას მოუვლინა. ანუ აიღო პასუხისმგებლობა თავისი პოლიტიკური პოზიციიდან გამომდინარე გარკვეულ ქმედებებზე. ქალბატონმა ნორა ქმერს მაცხონოს მისი სული და ხედავთ სააკაშვილს მაგალითად, რომელსაც ნამდვილად მიუძღვის დანაშაულებები ამ ქვეყნის წინაშე, რამდენიმე ინსტანციის მიერ არის დადგენილი ეს დანაშაულებები, თელმა საქართველო მიცის, რომ იგი მარტო კოსტუმებს და პიჯაკებს კი არ ყიდულობდა იმ თახით, არამედ დანაშაულებს ჩადიოდა, საკუთარ პროცედურებს იფინანსებდა ჯანმრთელობის, შვილის განათლების და ფულს იხდიდა,
da, pati imresigi, da, madamias, arunda, pasuhiske, globi, sapu. Patan Levas, mačori, cu enamde, mea, hlas, mazliar, arkit, hot, bodișit, cu enamde, mem, hauda, național, mazdraubis, uprozolet, zaler, tobașie, sertertertit, ceuri, murban, dumbazeda. Mani saubra, mant quarom, polit, pati mari, imit omaris, Mihail Saakashvilio, cem tu isorom, radana șaule, bepsat, ra, bralde, bepsat, masei, da, bebiano, zustat, igive, zalian, beur, magalcino, sanstu, schwa, politicos აქვს ჩადენილიო და თუნდაც დღევანდელ ხელისუფლებაშიო და ამიტომ სხვები არის ჯებიანო და რადგანაც მიხელ სააკაშვილს ჯიანო ეს ნიშნავს იმას რომ ჩემთვის ის პოლიტიკური ნიშნით იდევნება და ამიტომ არის პოლიტიკური პატიმარიო. აი მაგაზე რა სიტყოდით თქვენ რომ ხმასაც ჩაუდენია მსგავსი დანაშაული თქვათ. Რა თქმა უნდა არის საქართველოს მართლმსაჯულების სისტემაში ხარვეცები და სამწუხაროდ ყველას ერთნაირი სტანდარტებით ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა არ უდგება. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენს სამართლოში არ იყოს ორმაგი სტანდარტი და ორმაგი მორალი, მაგრამ სანამ ამ შედეგს მივაღწევთ, მანამდე დამნაშავეები ქუჩაში არ უნდა დადიოდნენ. Რომელ ადამიანამდეც მივიდა სამართალი, სამართალი უნდა აღსრულდეს. Bato Saakashvilis marto imas ar edavebian, ra kvia, kostumebs da pidjakebs da ase shemdeg, sva mukhlebits aks da mearmeguleba sakartvelos, dghevandel sakartveloshi, iseti adamiani, romelsats vtkvat girglianis mukhlebobis mzgavs sakmeshi miuzghvis tsulili. An vtkvat Valeri Gelashvilis tsemis fakti ro iqo iset moulenashi miuzghvis tsulili. Da ase shemdeg, ase rom Saakashvilis danashauli ჩვეულებრივი დანაშაული არ არის. Მე ხარ მინდა სააკაშვილის დანაშაულზე მსჯელობა. Უბრალოდ გეუბნებით, რომ სანამ პოლიტიკოსები არ აიღებენ თავის პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე, სააკაშვილი იქნება ეს ღარიბაშვილი იქნება თუ კობახიძე და საკუთარ ქმედებებზე პასუხს არ აგებენ, მანამდე ეს ქაოსი იქნება. Სანამ გაექცევიან პოლიტიკოსები თავიანთ პასუხისმგებლობას, მანამდე ჩვენ ვიხილავთ აი ესეთ ბრძოლებს, რომ აიციონ საკუთარი თავიდან ნებისმიერი ტიპის საშჯელი და მე ამას მოყვას მთელი პოლიტიკური დავებიდან განხილვები. Რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას ევროკავშირთან ასოცირების საკითხთან დაკავშირებით, ხომ? Იცით, მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობ. Დღეს უკრაინის ომის ფონზე მთელ ევროპაში მიმდინარეობს ცვლილებები. Ევროპაში გამოჩნდნენ სხვა ტიპის პოლიტიკოსები, ვიდრე აქამდე იყვნენ. Მაგალითად, გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი, რომელსაც საქართველოში დაცინიან და დენი არა აქვს და გაზი არა აქვს, ამბობენ და აბუჩად იგდებენ. Მაგრამ ოლაფ შოლცი არის პოლიტიკოსი, რომელიც ფიქრობს, რომ ევროპა უნდა იყოს თანამედროვე მსოფლიოში დამოუკიდებელი აქტორი. Მას ეკუთვნის კონცეფცია ევროპა ლისაბონიდან თბილისამდე. Და რა თქმა უნდა, მე იმედი მაქვს, რომ ოლაფ შოლცი, ეს მარტო არ არის, მთელი სოციალ-დემოკრატიული მოძრაობა, რაც ევროპაში არსებობს, იბრძოლებს იმისთვის, რომ ევროპა დამოუკიდებელ აქტორადაც ჩამოყალიბდეს და გაფართოვდეს კიდე. Შესაბამისად, მე რა თქმა უნდა არ მაქვს იმედი, რომ ამ წლის ბოლოს ჩვენ ევროპასთან ასოცირების ევროკავშირის კანდიდატების სტატუსს მოგვანიჭებენ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკოსები ხოცავენ ერთმანეთს, კომპრომისი არ მიდიან, საკუთარ ინტერესებს უფრო მაღლა აყენებენ, ვიდრე თქვათ საქართველოს ინტერესებს, მაგრამ საქართველოს პოლიტიკოსებზე ღვთისმსახურებით არ არის მხოლოდ დამოკიდებული ჩვენი ბედი. ქართველ პოლიტიკოსებს შეუძლიათ მხოლოდ გააჭიათ პროცესი, თორემ ადრე თუ გვიან ევროპა მოვა აქ, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური გეოსტრატეგიული ინტერესია. Ну, რუსეთზე აღარ გითხავთ უკვე პრინციპში, ანუ რაც თქვით ძალიან კარგად გასაგებია ალბათ მაყურებლისთვის, მსმენელისთვისაც. Რაც იგულისხმეთ, უბრალოდ ერთი რაღაც მინდოდა მეკითხა, ევროპა დღეს დადგა უფრო მეტად ამ ასე ვთქვათ მომავალი ხედვის წინაშე. Შეიძლება სოციალ-დემოკრატებს ჰქონდათ ეგ ხედვა, მაგრამ ანუ დღეს ამ ომის ფონზე უფრო მეტად გამოჩნდა ეს ზედაპირზე წამოიწია, იმიტომ რომ ევროპა მოექცა რეალურად ძალიან დიდი შანტაჟის კარცეცხლში, ხო? Ალბათ, რა ვიცი, ხეს ჩემებური აღქმა არის ასეთი. Ანუ მას უწევს, რომ დაიცვას უკრაინა, მას უწევს, რომ რაღაცეებზე უარი თქვას და მას ორმაგი წნეხის წინაშე უწევს ყოფნა, ვიდრე ვთქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხო? Რა თქმა უნდა, მართალი ხართ, ამერიკის შეერთებული შტატები შორს არის და თავისი რესურსებით არის უმდიდრესი, არავისი გაზი და ნავთობი ამერიკის შეერთებულ შტატებს არ უჭირს, რომ მიიღოს, ევროპას ეს უჭირს.
და იცით რა არის ამ უკრაინა რუსეთის ომის შემდეგ თლიანად კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა. თლიანად იცვლება აი ეს სისტემა უსაფრთხოების რაც ევროპაში არსებობს. Შესაბამისად აღმოჩნდა რომ აქამდე რა პოლიტიკაც ჰქონდა ევროკავშირს არ გამართლდა ხო აღმოსავლეთთან მიმართებით მას პრობლემები აღმოჩნდა. ამას შესანიშნავად ხდებიან ევროპაში და იწყებენ ამ პოლიტიკის გარდაქმნას. Moldova, Ucraina უკვე არის წევრობის კანდიდატი ერთი კვირის წინ საქართველოზე მრავალგზის ჩამორჩენილმა ქვეყანამ ბოსნია ჰერცეგოვინამაც მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და ნელ-ნელა ეს ტალღა საქართველოდაც მოვა. მით უმეტეს რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ერთადერთი ქვეყანა არის მთელს რეგიონში არც სომხებს არ ეწყინებათ და აზერბაიჯანელებს, მით უმეტეს თურქებს და ირანელებს ამაზე პრეტენზია არ ექნებათ, საქართველო რომელიც თუ ავად თუ კარგად, ხარვეზებით თუ რაღაც საშინელი მანკიერებებით, მაგრამ მაინც ცდილობს რომ იყოს დემოკრატია და მაინც ცდილობს რომ იყოს ევროპული საზოგადოების პარტნიორი და ეს არ ჩაივლის უყვალოდ. Უბრალოდ თქვენ მართალი ხართ, ეს პოლიტიკოსები აფერხებენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ არ სურთ აი ცირედიც კი დათმონ არ სურთ რომ თქვა გამოხდება რომ რომელიმე ოცნების მაღალჩინოსანმა თქვა მოინახულოს სააკაშვილი ან ნაციონალური მოძრაობის რომელიმე წარმომადგენელმა თქვა რომ ძალიან კარგია შავი ზღვის აუზში რომ ჩაიდება ელექტროგადამცველი ელექტროჰაბზე მიდოდა მე უამარაგებს მას და ასე შემდეგ აი თითქოს ისეთი აი ბოლო შეკითხვას დავსვამ ახლა და ამით დავასრულოთ თითქოს რა ანუ პრინციპში ნებისმიერი პროდასავლური ოპოზიციონერი საუბრობს იმას რომ ეს ხელისუფლება არის პრორუსული ხელისუფლება და რომ ამ ხელისუფლება სანამ იქნება ეს ხელისუფლება არანაირი პერსპექტივა არ აქვს აქტუალურ ევროპაში ინტეგრაციის თუმცა ამის ფონზე როცა თქვათ იგივე ირაკლი ღარიბაშვილს ჩვენ ხედავთ აი თუნდაც სადაც ასევე ორბანია ხო ლიდერებს შორის და იგივე სხვა ლიდერები ევროკავშირის და ერთად საუბრობენ რომ ეს საქართველო იქნება ენერგო ჰაბი ერთ-ერთი ხო შავი ზღვის აი ამ შემთხვევაში რა ასე ვთქვათ როგორ შეიძლება გაბათილდეს ოპოზიციონერების ცოტა არ იყოს გადამეტებული მიდგომები იმასთან დაკავშირებით რომ განწირულები ვართ საერთოდ ანუ ჩვენ ხედავთ ხოლმე დასავლეთში ვიზიტებით ჩასულ საქართველოს ხელისუფლებას რომელიც ერთი მხრივ ევროპარლამენტარებს თქვათ უგზავნის ძალიან მკაცრ მესიჯებს ან ძალიან აკრიტიკებს ან ძალიან ასე თქვათ ხანდახან წითელ ხაზებსაც გადადიან ხოლმე ისეთ შეფასებები აქვთ მაგრამ მეორე მხრივ ხედავთ რომ ისინი თანამშრომლობენ აი ამას რა ქვია აი ამ ყველაფერს ანუ რა უნდა გაიგო საზოგადოება ობიექტურად ცოტა რომ გავფილტროთ რადიკალური განცხადებები იგივე ოპოზიციონერების თუ ხელისუფლების. ძალიან კარგად ხდება მე ვფიქრობ საქართველოს მოსახლეობა თუ რაშია საქმე. საქართველოს ხელისუფლებას აკლია პროფესიონალიზმი, აკლია თანამიმდევრულობა, აკლია სერიოზულობა, იმიტომ რომ არ შეიძლება თქვათ ევრო დეპუტატებს, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს და სხვა მაღალი რანგის პოლიტიკოსებს ელაპარაკო იმენით, როგორითაც ისინი ლაპარაკობენ, ლაზღვაგინების ენით და სოზარ სუბარის პრესკონფერენციებზე არ უნდა წდებოდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკის ბედი. თუ რომელიმე მე არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, და ევროკავშირის პარლამენტი თქვა თავის კორუფციული სკანდალებითაც ცნობილია და არასერიოზული პოლიტიკოსებით არის სავსე ის ორგანო, მაგრამ ამის თქმის უფლება მაქვს მე, რიგით პოლიტოლოგს, მაგრამ სახელმწიფოს წარმომადგენელი რო ხარ, უნდა ჩახვიდე, შეხვდე ყველა დეპუტატს, აუხსნა რაშია საქმე, შენი არგუმენტები მიუტანო, თუ რამე შეიძლება უნდა ამხილო ჯერ დიპლომატიურ ჯაჭვში, ხო, ურთიერთობების დიპლომატიურ ჯაჭვში, რაც არსებობს და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ სიმართლეს დაამტკიცებ, ამის შემდეგ ამოიღო ხმა, მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ აი ამ ხელისუფლების მხარესაც, ევროდეპუტატების მხარესაც არის ნახევარსიმართლეები. ნახევარსიმართლეები, ხო, რაღაცაში მართალი ოცნება და რაღაცაში სამარცხვინოც ცდება და ასევე ევროდეპუტატებიც აქცევენ ყურადღებას იმ გარემოებებზე, რაც მათი პოლიტიკური პარტნიორების ინტერესებში შედის და ძალიან გვიან იღებენ ხოლმე ხმას იმ უბედურებებზე, თქოს, რომელიც ჩვენს ოპოზიციას აქვს. ორმაგი სტანდარტები ოცნების მხრიდანაც, თვითონ ევროდეპუტატების მხრიდანაც, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ გულდასაწყვეტი ის არის, რომ ჩვენ ზარალდებით. სერიოზული ხელისუფლება ტელევიზორში და ორღობეში არ გამოიტანდა ევროპარლამენტარებთან, ან ამერიკის ელჩთან, უსაქმო
უთანხმოების საკითხს და არ მიცემდა დამატებით საკენკს აი ამ ძალიან არასერიოზულ და დაბალი დონის ობიექტს. მიზეზი რა შეიძლება იყოს? აი ამის გამო ხელისუფლებას ეს იარლიყი აქვს ოპოზიციისგან, რომ ის არის რუსული, რა რუსეთუმე ხელისუფლება და აი ეს იარლიყი ეწებება სწორედ აი ამის გამო, რას თქვენ თქვით. ხო, გარდა ამისა ეწებება ის, რატომ აკეთებენ ამას? ამ ეწებება იმის გამო, რომ საქართველოში არის ძალიან ზედაპირული გაგება პრორუსულობის და პროევროპელობის და პროდასავლურობის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დასავლეთი ეს არის ურთულესი სისტემა, ძალიან მრავალფეროვანი სისტემა და ყველა პროდასავლელი ერთნაირი ვერ იქნება. მე ჩემი სული და გული მეგულება ევროპის შუაგულში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე მაგალითად პროდასავლელად მივიჩნე ნაციონალურ მოძრაობას. სულ არ არის ჩემთვის პროდასავლური პარტია ეს ძალა. მით უმეტეს ქართული ოცნებაც არ არის პროდასავლური. ისინი იბრალებენ, იგონებენ ამ ქიმერებს და ამ ქიმერებით ებრძვიან ხოლმე შემდეგ ერთმანეთს. საქმე მან შენ მან წარმოგაჩინოს. შევხედოთ საქმეებს ქართული ოცნების, ნაციონალური მოძრაობის და აღმოვაჩინეთ, რომ ისინი პროევროპელები კი არ არიან, რომელიმე არიან საკუთარი თავის ხალხი და საკუთარი ძალაუფლების ხალხი და საკუთარი პარტიის ინტერესებს პირველივე ორღობეში შესწირავენ საქართველოს დასავლურ არჩევას და ეს ბევრჯერ გაუკეთებია ერთ ძალასაც და მეორესაც. ასე რომ მათი იარლიყების მიხედვით ნუ იმშჭელეთ ჩვენი ბატონ ლევან. ესე იგი მე მივხედავად იმისა, რომ რადიოში მიყვას ანალიტიკური პოლიტიკური ასე ვთქვათ საზოგადოებრივი გადაცემა, ამის გარდა ყვითელი გადაცემას ყვითელ თემებზეც მიწევს შეხება, რომ პროდაქშენში სხვა იმედზე და ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ პოლიტიკა იმდენად ყვითელია და პოლიტიკური განცხადებები, რომ ანუ ჩვენ არ ვაკეთებთ ასეთ ყვითელ დეტექტორზე არ მაქვს ხოლმე ასეთი მძაფრი ყვითელი კითხვები, როგორიც როგორი პასუხებიც არის ხოლმე ერთმანეთის მიმართ ოპონენტებს შორის და ნუ გაყვითლებულია ამის თქმამი და ძალიან ყვითელია მოკლედ საბოლოო ჯამში და ამიტომ ხდება ადვილად იალიყების მიწება და როგორც ჩანს ეს მუშაობს მათ დაცდილი აქვთ წინა ხელისუფლებასაც ალბათ შემდეგ ხელისუფლებასაც რომ ეს მუშაობს და ალბათ ამიტომ ხდება ეს ამბავი ჩემი აზრით. ხო და ნეონელა დაეცა დონე საზოგადოებისაც და ადამიანებიც უკვე პირდაღებულები ელოდებიან თქვათ სააკაშვილის ვიდეოს საპატიმროდან, ლოგინი და როგორ გადმოვარდა, ქვებს როგორ ისვრის, იქ ვიღაცას როგორ ეჩხუბება და ეს გონიათ პოლიტიკა. ან რა უპასუხა რა უპასუხა იმას შალვა პაპუაშვილს, ეს გონიათ პოლიტიკა. და პირველ რიგში ფიქრობ საზოგადოებისთვის საზიანოა ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში რა. საზიანოა და ჩება ამ ყველაფრის გამო ჩვენი ყურადღების მიღმა სერიოზული საკითხები. მაგალითად, ცოტა ხნის წინ დაითვალა ერთ-ერთმა სერიოზულმა ორგანიზაციამ და სულ რაღაც 200 მილიონი ლარი არის საკმარისი იმისთვის, რომ მომავალი წლიდან საქართველოს ყველა სკოლაში ერთი ულუფა საკვები მომზადდეს ბავშვისთვის. და ბავშვთა შიმშილობის პრობლემა ნელ-ნელა შემცირდეს. საჭირო მინერალები და ვიტამინები მიიღო ბავშვებმა. 200 მილიონი ავტოპარკში ხარჯება თბილისის საკრებულოს იმგონი. ძალიან საინტერესო რამე ახსენეთ. აი ესა პოლიტიკა, ესეთი საკითხები, რომ გადაწყვეტ ადამიანის კონკრეტულ პრობლემას და არა საკუთარ პრობლემას და საკუთარი პრობლემის გადაწყვეტა პოლიტიკა არა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. ლევან ლორთქიფანიძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ რასაკვირველია დავასრულეთ გადაცემა და შევხვდებით ერთმანეთს ერთ კვირაში. პრინციპში მალე ახალი წელი მოდის და მე მინდა რომ ყველამ უფრო უკეთესი ფრაზები მოისმინოთ ცხოვრებაში ვიდრე გვესმის ხოლმე. ჩვენი ქვეყნის საქართველოს სიყვარულით გემშვიდობებით, როგორც ჯორჯიან ტაიმსის სლოგანი ამაზე მეტყველებს ხოლმე და დაგიბრუნდებით ერთ კვირაში. ეს გადაცემა ლაივ კომენტარია გიორგი გასვიანთან ერთად. რადიო ჯორჯიან ტაიმსის პირდაპირ ეთერში.